პარლამენტის დღევანდელი სესია ხმაურიანი აღმოჩნდა. ნუკრი ქანთარია და გოკა გაბაშვილი ერთმანეთს სიტყვიერად დაუპირისპირდნენ. კამათი ნაციონალური მოძრაობის მიერ მომზადებული იმ რეზოლუციის განხილვას მოყვა, რომელიც პარლამენტის შენობის წინ მიმდინარე აქციაზე დაკავებულებს ეხება. დარბაზის შემდეგ კონფლიქტი უკვე დარბაზში გაბაშვილსა და გია ვოლკს შორის გაგრძელდა. კარგია. მაგრამ თქვენ არ გინდათ ეს. თქვენ გინდათ თქვენი ეგ რომ მაგას ისმენ და დებთ მერე. შენ ცოტა სიტყვის დაუპირდა ბიჭო. ხო, ხო. გაძღნები არ გინდა. აბა ნასვამი ხარ თუ რა შენ ხო არ გააფრინდი რა ბიჭობა რა კაცობა რა სიტყვა. ძველ ბიჭობ თუ რა გინდა ვერ გავიგე. ამას ვერ უყურებ. წესნაირად ილაპარაკეთ ეხლა. სიტყვები შეაჩერე. შენ მართლა კი არა წესნაირად ილაპარაკე მართლა. შენ გეშლება რაღაცეები და დავით რა.